მოგესალმებით ყველას. ვაგრძელებ ჩვენს სალექციო კურსს კერძო სამართლის კერძო ნაწილში. დღევანდელი ჩვენი ლექციის თემა არის ქირავნობის ხელშეკრულება და მისი სამართლებრივი რეგულირება. Მანამ სანამ უშუალოდ შევეხებოდით ქირავნობის ხელშეკრულების სამართლებრივი რეგულირების საკითხებს, მინდა ორი სიტყვით შევეხოთ ქირავნობის ხელშეკრულების სამართლებრივ ბუნებას და აქვე განსაზღვროთ, რომ ქირავნობის ხელშეკრულება არის ორმხრივი, კონსენსუალური და სასყიდლიანი გარიგება. Nu pirodri kshira chekhba kironobis khelshekulebis ormkhri bunebas tkve khedavt slaidze motsemuli aris normativuli regulirebis gavsasveli ase tkvat pirveli mukhli romelis motsemuli aris samokhalako sakartvelos samokhalako kodekshi igi gakhlavt definitsiuri shinaarsis da tkve khedavt mis formulirebas rom kironobis khelshekulebit gamkhiravebeli movali aris damkhiravebel sargeblobach gadatses nivti gasazguli vadit. Pirul rikshi unde itkvas rom mukhlis es shinaarsi gansazuravs, anu terminologiurat gansazuravs kiranobis khelshekrulebis mkhareebs da utsodebs mas gamkhiravebels da damkhiravebels. Rogurs khedavt miukhedavat simravlisa valdebulebshi am khelshekrulebis mkharet gvelineba ori mkhare da ganmeordebi khelshekrulebis mkhareebi arian gamkhiravebeli da damkhiravebeli. Რაც შეეხება ქირავნობის ხელშეკრულების კონსენსუალურობის საკითხს, თქვენ ბუნებრივია გახსოვთ, რომ კონსენსუალურობა მომდინარეობს ლათინური სიტყვიდან კონსენსუსი, რომელიც ნიშნავს თავისუფლ შეთანხმებას და გარიგება კონსენსუალური არის მაშინ, როდესაც უშუალოდ მოქმედება, რომელიც უნდა განხორციელდეს გარიგების ძალით, ამ განსახილველ საკითხში საუბარი მოქვს ქირავნობის საგნის გამქირავებლისაგან დამქირავებლისათვის გადაცემას გულისხმობ, შესაძლებელია მოხდეს ხელშეკრულებით განსაზღვრულ კონკრეტულ დროს. რას გულისხმობ? Თუ ვთქვათ, ქირავნობის საგანი არ არის ქირავნობის ხელშეკრულების მომენტში გადაცემული, მიუხედავად ამისა, ქირავნობის ხელშეკრულება მხარეთა ხელმოწერის შემდგომ ჩაითვლება დადებულად და ასეთი გარიგება არის ნამდვილი. Უშუალოდ ქირავნობის საგნის გადაცემა გამქირავებლისაგან დამქირავებლისათვის უნდა მოხდეს იმ კონკრეტულ დროს და ვითარებაში, რომელი დროც ასეთად არის განსაზღვრული ხელშეკრულებაში. შესაბამისად, როგორც თქვენ ხედავთ, ზუსტად ის, რომ ხელშეკრულების საგნის, ანუ ქირავნობის საგნის გადაცემა შეიძლება მოხდეს მხარეთა შეთანხმებულ დროს, განამტკიცებს, რომ ქირავნობის ხელშეკრულება არის კონსენსუალური გარიგება და არის რეალური გარიგება. რაც შეეხება სასყიდლიანობას, ანუ გარიგების სასყიდლიანობის სახეს, თქვენ როგორც ხედავთ თქვენ სლაიდზე, მოცემული მუხლის მეორე წინადადება ამბობს, რომ დამქირავებელი მოვალია გამქირავებელს გადავხადოს დათქმული ქირა. ქირა არის ქირავნობის საგნით სარგებლობის გარკვეული სარგებლობისათვის დაწესებული თანხა, რომელიც როგორც ხელშეკრულებაში, ისევე სამოქალაქო კოდექსში მოხსენიებულია ტერმინად ქირა. შესაბამისად, შევჯერდეთ ამ ეტაპზე შემდეგ მდგომარეობებზე, რომ ქირავნობის ხელშეკრულება წარმოადგენს ორმხრივ გარიგებას, იგი თავისი ბუნებით არის კონსენსუალური გარიგება და ამავდროულად არის სასყიდლიანი გარიგება. ორიოდე სიტყვით მინდა შევეხო საკითხს, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი და საკითხი ეხება ქირავნობის საგანს. Თუ რა შეიძლება იყოს ქირავნობის საგანი? Პირველ რიგში ქირავნობის საგანზე საუბრისას უნდა აღინიშნოს აუცილებლად, რომ ქირავნობის საგანი შესაძლებელია იყოს ინდივიდუალურად განსაზღვრული და მოუხმარებადი, ანუ ნივთები, რომლებიც არ კარგავენ თავიანთ თვისებებს გარდა ბუნებრივი ცვეთისა. Საგანი ეს გამომდინარეობს პირველ რიგში დამქირავებლის ვალდებულებიდან, რომ მან დააბრუნოს იგივე, კონკრეტულად იგივე ნივთი, რომელიც მიიღო ქირავნობის ხელშეკრულებით. ბუნებრივია, შეუძლებელი იქნება ნივთის დაბრუნება მაშინ, თუ ეს ნივთი არ განეკუთვნება მოუხმარებადი ნივთების კატეგორიას. Ну, ბუნებრივია, როდესაც ჩვენ საუბრობთ ნივთის დაბრუნებაზე და იმაზე, რომ ნივთი უნდა იყოს დაბრუნებული იმავე სახით, რა სახითაც მიიღო, უფრო სწორედ იმავე მდგომარეობაში, ამ მდგომარეობაშიც მიიღო დამქირავებელმა ეს ნივთი, იგულისხმება ნივთი, მაგრამ არ იგულისხმება ამ შემთხვევაში ბუნებრივი ცვეთა. ანუ ნივთი უნდა დაბრუნდეს იმავე მდგომარეობაში ბუნებრივი ცვეთის გათვალისწინებით. ჩვენ ნახავთ, რომ სამოქალაქო
კანონმდებლობა იცნობს რამოდენიმე ტერმინს და პრაქტიკაში ერთმანეთისგან განსხვავებენ ბუნებრივ, რეალურ ცვეთას, ასე ვთქვათ, სხვა ტიპის ცვეთისაგან და ბუნებრივი ასევე სხვადასხვა ტიპის დაზიანებისაგან, რომლების თავის მხრივ შეიძლება განზრახ მოხდეს, ან ვთქვათ, მოხდეს გაუფრთხილებლობით. Kiranobis saganze saubrisas auzilebat unda aghnishnot ro kiranobis sagani sheidzleba iqos nebismieri nivti romlis plobeloba da sargeblobats shesazlebeli aris sheuzgudavat da amodrolat davkonkretet ro upro metis romlis shezenats aris shesazlebeli nebismieri raodenobit bunebrivi ar aris agzaluli pirdapir kanondevlobit da ar unda ecinaghdegebudes zneobis normebs slaidze tken khedavt ase vtkvat sam kitkhvas. Просто ეს არის პირობითად კითხვა პასუხი და ერთი მათი გამაერთიანებელი კითხვა რომელიც დაესმის სამივე პირობითად ამ ეტაპზე შევჯერდეთ პასუხს თუ რა წარმოადგენს ქირავნობის ხელშეკრულების არსებით პირობას. ეს კითხვა მნიშვნელოვანია იმდენად რამდენადაც როგორც თქვენ იცით თუ ესა თუ ის კონკრეტული პირობა საუბრობ არსებით პირობაზე არ იქნება აუცილებლად გათვალისწინებული ხელშეკრულებაში, მაშინ ასეთ პირობის არ გათვალისწინებამ შეიძლება გამოიწვიოს ხელშეკრულების ბათილობის საკითხი. შესაბამისად, კითხვაში ღირს შემდეგნაირად, რომელი ტიპის პირობის არარსებობის შემთხვევაში, ანუ დეტალურად არ განსაზღვრული შემთხვევაში, ქირავნობის ხელშეკრულება უნდა იყოს მიჩნეული ბათილად. რაზედაც მინდა თავიდანვე შევთანხმდეთ, ეს არის ქირავნობის ხელშეკრულების საგანი. Tu bunebrivia kiranobis khelshekrulebashi ar ikneba ushalo detalurat formulirebuli khelshekrulebis sagani, mashin praktikulat chven sakheze ar gvaqs shinarsis, anu khelshekrulebis shinarsis damdgeni samartal mdgomareoba da shesamamisat davis arsebobis dros sasamartlos sasamartlo ver daadgens kiranobis konkretuli mukhlis შინაარსობრივ შევსებას, რაც გულისხმობს, რომ დაუდგენელი იქნება უშუალოდ ქირავნობის ხელშეკრულების საგანი და შესაბამისად ის ძირითადი რის გადაცემაც, ანუ ფლობელობასა და სარგებლობაში უნდა ივარაუდებოდეს ქირავნობის ხელშეკრულებიდან გამომდინარე, ვერ იქნება ასე ვთქვათ დეტალიზირებული, ანუ ვერ იქნება პერსონიფიცირებული თუ რომელ საგანში ეხება ეს. რაც შეეხება ხელშეკრულების მოქმედების ვადას და ქირავნობის ფასს, ანუ ქირას, აქვე უნდა აღვნიშნოთ, რომ ვერ ვიტყვით, რომ ყველა შემთხვევაში, როგორც ხელშეკრულების მოქმედების ვადა, ისევე ქირავნობის ფასი წარმოადგენს ხელშეკრულების არსებით პირობებს. რატომ? ბუნებრივია ზოგადი წესის მიხედვით და კარგი არის, როდესაც მხარეები განსაზღვრავენ ხელშეკრულებაში, როგორც ხელშეკრულების საგანს, ასევე ხელშეკრულების მოქმედების ვადას, ასევე ქირავნობის ფასს, ბუნებრივია ქირის გადახდის წესს, პერიოდულობას და ბევრ სხვადასხვა საკითხს, რომელზედაც საუბარი გვექნება დეტალურად, მაგრამ არის შემთხვევები, როდესაც ხელშეკრულებაში ასეთი რამ პირდაპირ განსაზღვრული არ არის. როგორ გადაწყდება ამ შემთხვევაში საკითხი, არის თუ არა ასეთი გარიგება ბათილი? ამ კითხვაზე პასუხის გაცემისათვის აუცილებელი არის ვიცოდეთ, ემთხვევა თუ არა ერთმანეთს მხარეთა ვარაუდი, რომელი ვარაუდიც ეხება ხელშეკრულების მოქმედების ვადის განსაზღვრას და ხელშეკრულებით განსაზღვრულას, თქვათ, ქირავნობის ფასს, ანუ ქირის ოდენობას. შესაძლებელია გამქირავებელი და დამქირავებელი ვარაუდობდეს, რომ მათ, ანუ ერთი და იგივე ვადა ქონდეთ მხედველობაში, ნაგულისხმები, რომელი ვადის განმავლობაში სურთ იყვნენ ქირავნობის სამართლებრივ ურთიერთობაში ერთმანეთთან. თუ ბუნებრივია ეს ვადა არის თამხვედრი, მაშინ ქირავნობის ხელშეკრულება არ უნდა იყოს მიჩნეული ბათილად, ვინაიდან სადავო საკითხი ქირავნობის ვადასთან მიმართებაში, როგორც ასეთი, არ დგება. რაც შეეხება უშუალოდ ქირავნობის ფასს, ანუ ქირას, ასევე შესაძლებელი არის ხშირ შემთხვევაში, რომ ეს ფასიც იყოს, ანუ ფასის ვარაუდიც იყოს თამხვედრი, რაც იმას ნიშნავს, რომ გამქირავებელი და დამქირავებელი ერთი და იგივე ფასს ვარაუდობს კონკრეტული ქირავნობის სამართლებრივი ურთიერთობიდან გამომდინარე ქირის მოცულობად. თუ ეს ვარაუდი ისევ და ისევ თამხვედრი არის, მაშინ იბადება კითხვა, რომ რატომ უნდა იყოს ასეთი ქირავნობის ხელშეკრულება მიჩნეული ბათილად? მხარეები სადავოს არ ხდიან არც ხელშეკრულების მოქმედების ვადას, არც ქირავნობის ფასს.
როგორც თქვენ ხედავთ, ჩემს მიერ თქვა მოყვანილ შემთხვევებში, მხოლოდ და მხოლოდ ხელშეკრულების საგანი წარმოადგენს ხელშეკრულების არსებით პირობას პრაქტიკულად ყველა შემთხვევაში. ეს იმას ნიშნავს, თუ ხელშეკრულებაში არ არის დეტალურად, ანუ კონკრეტულად გაწერილი და ფორმულირებული ხელშეკრულების საგანი, ასეთი ხელშეკრულება ბუნებრივი იქნება ბათილი და ვინაიდან შეუძლებელი არის იმ საგნის დაკონკრეტება, თუ რომელი საგნის გადაცემაც უნდა მოხდეს ქირანობის ხელშეკრულების ზალით. აქვე უნდა ითქვას ორიოდე სიტყვით, იმიტომ რომ მე ხშირად ვახსენებ ქირავნობის ხელშეკრულებას და ვსაუბრობ რომ კონტრაქტში ანუ ხელშეკრულებაში არის თუ არა დაწერილი კითხვა, რომელიც ეხება შემდეგს: აუცილებელია თუ არა რომ ქირავნობის ხელშეკრულება იყოს ლიტერალური ფორმით, ანუ წერილობითი ფორმით შედგენილი. ამ საკითხზე სამოქალაქო კანონმდებლობა საუბრობს არაერთგვაროვნად. უნდა ითქვას, რომ გამტკიცებული არის ფორმის თავისუფლების პრინციპის ზოგადი წესის მიხედვით, რაც იმას ნიშნავს, რომ გარდა კონკრეტული გამონაკლის შემთხვევებისა და ასეთ შემთხვევა არის ქირავნობის ხელშეკრულება, რომელიც ეხება მიწის ნაკვეთს და დადებული არის ერთ წელზე მეტი ხნის ვადით, პრაქტიკულად ყველა დანარჩენ შემთხვევაში ქირავნობის ხელშეკრულება შესაძლებელია დადებული იყოს როგორც წერილობითი ფორმით, ასევე ზეპირი ფორმით. ბუნებრივი არის იმ მტკიცებისათვის უკეთესია, რომ მხარეებს ჰქონდეთ წერილობით ფორმით შედგენილი დოკუმენტი, რომელი ასე ვთქვათ დოკუმენტის, ანუ გულისხმობ ხელშეკრულებაც, შემდგომ ვთქვათ დავის არსებობის დროს იქნება წარმოდგენილი სასამართლოსა თუ სხვა, ასე ვთქვათ უწყებაში, პირობითად სხვა ორგანოში, დავის გამხდელად სხვა ორგანოში, როგორ ორგანოთაც ასევე შესაძლებელია გვევლინებოდეს მაგალითად არბიტრაჟი. მოდით გადავიდეთ უშუალოდ რამოდენიმე ტერმინზე, რომელზედაც სურს თქვენი ყურადღება გამომახვილო ჩვენს ლექციაში და ფორმულირებებზე, რომლებიც გვაქვს მოცემული სამოქალაქო კოდექსში, საქართველოს სამოქალაქო კოდექსში. აქვე აუცილებლად ვიწყიროთ ძირითადად ქირავნობის ხელშეკრულების სამართლებრივი რეგულირება საქართველოში მოქცეული არის საქართველოს სამოქალაქო კოდექსში. როგორც თქვენ ხედავთ, არის დეფინიცია მოცემულია, ეს არის ამუნარიდი მოქმედი კანონმდებლობიდან. ნუ გამქირავებელი მოვალია გადასცეს დამქირავებელს გაქირავებული ნივთი ხელშეკრულებით გათვალისწინებული სარგებლობისათვის ვარგის მდგომარეობაში და ქირავნობის მთელი დროის განმავლობაში შეინარჩუნოს ნივთის ეს მდგომარეობა. როგორც თქვენ ხედავთ, თვითონ ფაბულა, ანუ ფორმულირება ამ სამართალ მდგომარეობის არის კუმულაციური. კუმულაციაში გულისხმობ ერთიანობას იმ პირობების, რომლებიც უნდა იყოს შესრულებული. ერთის მხრივ ეს არის, რომ ნივთი ხელშეკრულებით გათვალისწინებული სარგებლობისათვის უნდა იყოს ვარგის მდგომარეობაში გადაცემის მომენტში და მეორე ეხება უშუალოდ ამ მდგომარეობის შენარჩუნებას ხელშეკრულების ვადის განმავლობაში. იგულისხმება, როგორც ვთქვათ, ძირითადი ვადა, ასე გაგრძელებული ვადები, ანუ ნამატი ვადები, თუ რა ვადითაც იქნება გაგრძელებული ქირავნობის ხელშეკრულება. კითხვა, რომელი კითხვაც იბადება, არის შემდეგი: რა უნდა იყოს მიჩნეული ეგრეთ წოდებულ ვარგის მდგომარეობად? კარგი იქნება, რომ მხარეებმა ხელშეკრულებაში უკაცრავად დეტალურად განსაზღვრონ, თუ რას მიიჩნევენ ისინი ვარგისად. იმიტომ რომ არის ტერმინი, თუ ვთქვათ მხარეები არ განსაზღვრავენ ამას, მაშინ ამოქმედება კონკრეტული, ასე ვთქვათ, სამართალ მდგომარეობა, რომელიც ამბობს, რომ ნივთი ვარგისი არის, თუ იგი გამოსაყენებელი არის მისი ჩვეულებრივი გამოყენების მიზნებისათვის. მაგალითად, თქვენ ხედავთ სლაიდზე ფოტოაპარატს. ბუნებრივია, თუ ვთქვათ შესაძლებელია პირი იყენებდეს ფოტოაპარატს და მას სურდეს მაგალითად რამოდენიმე ლამაზი ხედის გადაღება, როდესაც ის სტუმრობს თუნდაც მაგალითად თბილისს, მაგრამ შესაძლებელია მას სურდეს ფოტოაპარატის გამოყენება პროფესიული დანიშნულებისათვის, გულისხმობ ვთქვათ სტუდიური ფოტოსესიის ჩასატარებლად. ბუნებრივია, მოთხოვნა ასე ვთქვათ ფოტოაპარატის მიმართ შესაძლებელია იყოს სხვადასხვაგვარი ამ კონკრეტულ შემთხვევაში. ერთ შემთხვევაში ერთი შეხედვით უმნიშვნელო ნაკაწრი ფოტოაპარატის, ასე ვთქვათ, ლინზაზე შეიძლება გვევლინებოდეს უმნიშვნელო ნაკლად და მნიშვნელოვანია, რომ უმნიშვნელო ნაკლის არსებობის დროს დამქირავებელს არ აქვს უფლება მოითხოვოს ხელშეკრულების მოშლა, ისევე როგორც არ აქვს უფლება მოითხოვოს ქირავნობის ფასის, ანუ ქირის შემცირება.
ხოლო მეორე მხრივ შესაძლებელია ნივთის ნაკლი იყოს მნიშვნელოვანი, იგივე თუნდაც ნაკაწრიდან გამომდინარე, მაგრამ ბუნებრივია პრაქტიკაში არსებობს ბევრად უფრო დიდი მოცულობისას თქვა, ბევრად უფრო მნიშვნელოვანი საკითხები, მაგრამ განსახილველ თქვა მაგალითთან მიმართებაში, იგივე თქვა ფოტოგრაფის საკითხი შეიძლება ლინზაზე არსებული ნაკაწრი იყოს მნიშვნელოვანი კონკრეტულ შემთხვევაში. Ასე დროს თუ ნაკლი არის მნიშვნელოვანი, მოქმედი საქართველოში მოქმედი ნორმატიული რეგულირება ითვალისწინებს, რომ დამქირავებელს აქვს უფლება მოითხოვოს ნივთის ნაკლით გამოწეული როგორც ზიანის ანაზღაურება გამქირავებლისაგან, ასევე მოითხოვოს მაგალითად ქირის ოდენობის შემცირება. მნიშვნელოვანი არის, რომ ქირის ოდენობის შემცირება, თუ ვთქვათ, ნაკლი განზრახ იყო დამალული გამქირავებელმა იცოდა, რომ ქირონობის საგანს ჰქონდა ნაკლი და განზრახ დამალა, ან ვთქვათ, გარკვეული ზიანი მიადგა დამქირავებელს ამ ნაკლის შედეგად, ქირის შემცირების მოთხოვნა შეიძლება ასევე დაიმატოს ზიანის ანაზღაურების მოთხოვნა დამქირავებლის მხრიდან და ზიანის ანაზღაურების მოთხოვნის დაყენება სრულიად, ასე ვთქვათ, არ გულისხმობს იმას, რომ პარალელურად არ შეიძლება დაეკისროს გამქირავებელს ქირავნობის, ანუ ქირის შემცირების მოვალეობა. ბუნებრივია, მინდა რომ ამ ეტაპზე ჩვენ შევჯერდეთ შემდეგზე, რომ კარგი არის, როდესაც მხარეები ხელშეკრულებაში განსაზღვრავენ ხელშეკრულების საგანთან ერთად, თუ რა ითვლება ნივთის ვარგის მდგომარეობაში ყოფნად და ამავდროულად მნიშვნელოვანია ითქვას, რომ ნივთის ვარგისიანობა უნდა დადგინდეს დამქირავებლის თანდასწრებით და ვთქვათ, გამქირავებელი თავს დაიზღვევს, თუ დამქირავებელს ხელს მოაწერინებს გარკვეულ დოკუმენტზე, თუნდაც მაგალითად მიიღება ჩაბარების აქტზე, რომელი აქტიც დაადასტურებს, რომ დამქირავებელს არ გააჩნია ქირავნობის საგანთან გადაცემის მომენტში, ვთქვათ, არსებული პრეტენზიები მის მდგომარეობას გულისხმობ ამ შემთხვევაში. ბუნებრივია, შეიძლება ვთქვათ, აღმოჩნდეს, ანუ შეიძლება იყოს ისეთი შემთხვევა, როდესაც გამქირავებელმა არ იცოდა იმის შესახებ, რომ ქირავნობის საგანს აქვს გარკვეული ნაკლი, არც დამქირავებელმაც ვერ შეამჩნია ნივთის გადაცემის მომენტში, მაგრამ ქირავნობის ხელშეკრულების მოქმედების დროს, ანუ განმავლობაში, ანუ ქირავნობის საგნით სარგებლობის განმავლობაში ასეთმა ნაკლმა იჩინა თავი. ამ შემთხვევაში ბუნებრივი არის, დამქირავებელმა უნდა შეატყობინოს ამის შესახებ გამქირავებელს და არის გარკვეული რეგულირება სამოქალაქო კანონმდებლობაში. ზოგადი წესის მიხედვით ბუნებრივია გამქირავებელი პასუხისგებელი არის დამქირავებლის წინაშე ქირავნობის საგნის იმ ნაკლისათვის, რომელიც დამქირავებელს ხელს უშლის ქირავნობის საგნით სარგებლობისათვის. თუ ჩვენ ვისაუბრეთ იმაზე, რომ თუ ვთქვათ, განზრახ არის ნაკლი დამალული, ამ შემთხვევაში ვისაუბრეთ, რომ გარკვეული კომპენსაცია, ანუ ზიანის ანაზღაურების საკითხი შეიძლება დადგეს დღის წესრიგში და ამავდროულად ქირის შემცირების საკითხი. და ვისაუბრეთ იმაზე, რომ სამართალმდგომარეობა მოითხოვს კუმულაციურობას გამქირავებლისაგან, რაც გამოიხატება იმაში, რომ გამქირავებელი ვალდებული არის ერთის მხრივ გადასცეს ნივთი ვარგის მდგომარეობაში, ხოლო მეორეს მხრივ შეინარჩუნოს ნივთის ვარგისიანობა ქირავნობის მთელი ვადის განმავლობაში.